ეს არის ლიმნის კვიპაროზები, აი ხემცნარების სახით ხედავთ თქვენ. აი ეს არის იგივე ლიმნის კვიპაროზები, მაგრამ ჩვენ მას ვაძლევთ გეომეტრიულ ფორმას. ეს გეომეტრიული ფორმა შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი, აგერ წარმოდგენილი არის ორსართულიანი ბურთების სახით. სხვადასხვა სახით, სწორედ ახლა ამ სამუშაოს ვაკეთებთ ჩვენ. და არის მშვენიერი კომპოზიციები, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ვერცხლისფერი არიზონის კვიპაროზიც, მასაც ფორმები მისცეთ, ვთქვათ ნივაკის ფორმა მრავალი და საერთოდ აი ეს არის მშვენიერი ბაღი, სადაც გამოყენებულია კომპოზიციაში ყვითელი ფერები, ვერცხლისფერი, მწვანეებიც გვაქვს ჩვენ. აი ყველა ფერები არის გამოყენებული და კარგი იქნება თუ თქვენს ბაღებში აი ამ მცენარეებს გამოიყენებთ, გამოდის მშვენიერი კომპოზიციები.